ნევარ დავიჩენიაძე 16 წლის პირველ დღებიდან გამომდინარე ძალიან მომწონს ლექციების ასევე კინოჩვენებებით პირველად ვიღებ მონაწილეობას და ჩემთვის დიდი მნიშვნელობა აქვს ასეთი ტიპის ფესტივალებს რადგან მომავალში მინდა ჩემი ცხოვრება კინემატოგრაფიას მიუძღვნა და თავად განსაკუთრებულ როლს თამაშობ ჩემ ცხოვრებაში. მე ვარ მარია მაზრუმელაშვილი, ვარ თაობის მონაწილე 2019 წლიდან. ფესტივალს აუცილებლად ვესტუმრები შემდეგ წელს, უკვე მესამე წელი აქ ვარ და თაობიდან ვიყავი წასული ასევე უცხოეთშიც. საკმაოდ საინტერესო აქტივობები ხდება როგორც ამ ფესტივალზე, ისევე უცხოეთში. სასიამოვნო უნდა იყო ჩემი ასაკის ბავშვების გაცნობა, რომლებსაც ისევე აინტერესებს კინოხელოვნება როგორც მე. კარგად ესმით ფილმების ყველანაირი ტექნიკა, როგორც არის მუსიკა, ფერები, გადაღება. ამის იქით ძალიან კარგ გამოცდილებას ვიღებ იმის მხრივ, რომ შემიძლია ვილაპარაკო ფილმებზე გახსნილად და ვფიქსირო ჩემი აზრი. და ხალხიც ძალიან შემიყვარდა, როგორც ორგანიზატორები, ისევე სტაფის ხალხი და დამსწრეები. მე ვარ მარიამ ბიწაძე, 21 წლის. სამწუხაროდ ისე მოხდა, რომ აქამდე ვერ ვახერხებ თქვენთან მოსვლას და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ წელს რაღაცნაირად შევძელი. ჩემი მოლოდინები აბსოლუტურად გაამართლა. და ვფიქრობ, რომ საკმაოდ წარმატებულად ჩაიარა პროექტმა.